ეს სატრანზიტო მარშრუტი აჩვენებს გზას, როგორ მოხვდება საქართველოს დერეფნის გავლით ჩინეთიდან წამოსული ტვირთები ევროპაში. ამ გზით ჩინეთი რკინიგზის, როგორც საზღვაო გადაზიდვების ალტერნატიულ გზას ავითარებს, რომლის საშუალებითაც ის ევროპას ტვირთებს რუსეთის გვერდის ავლით მიაწვდის. ახლა ჩინეთისთვის მთავარი დერეფანი ეგრეთ წოდებული შუა დერეფანია, სადაც ერთ-ერთი ამ კვანტში შედის საქართველოც. ის კომპანიები, რომლებიც ლოგისტიკის სფეროში ოპერირებენ, ამბობენ, რომ შუა დერეფნის ტვირთების გარდა საქართველო იღებს ტვირთებს მათ შორის შუა აზიიდან, შესაბამისად იმისთვის, რომ ჩვენმა სარკინიგზო ინფრასტრუქტურამ გაუძლოს გაზრდილ ტვირთნაკადს, ამისთვის რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტის დროულ დასრულებას გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. მე იმის მეშინია, როდესაც ახლა რუსეთი იყო ერთ-ერთი მთავარი დერეფანი ცენტრალური აზიის ტვირთებისთვის. აი ზუსტად ეს ცენტრალური აზიის ტვირთები ახლა უნდა იქნეს გადმოსული ჩვენ დერეფანზე და ეს ასე თუ ისე აი ნაკაც უნდა შეუერთეს, რომელმაც შეიძლება რა თქმა უნდა გამოიწვიოს დაბრკოლებებს, არავინ არ იყო მისთვის მზად, არავის არ ეგონა, რომ ამ ხელა ტვირთები ეს ნაკადი მოხდებოდა მისი გადმოსროლა ჩვენ რეგიონში. ნუ რა თქმა უნდა ეს აუცილებლად მოიტანს შეფერხებას. უკვე გვაქვს აი საქართველოს კინოში დადასტურებენ ამას, თუ ადრე მაგალითად დღეში 100 გეგმა მოდიოდა დავალები, დღეს ეს არის გარდელი 800-მდე და ძალიან ბევრის გაუქმება ხდება, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩვენ რკინიგზა ამას ვერაუ. დღესდღეობით მაქსიმუმ ალბათ 15-20% კიდე ავიტან ზრდას, მაგრამ მე გულისხმობ ყველანაირ ტვირთებს რკინიგზაში. მაგრამ ნუ მოდერნიზაციის შემდეგ უფრო მეც შევძლებთ, რადგან გამტარიანობა მეტი გვექნება. იქიდან გამომდინარე, რომ ჩინეთიდან წამოსული ტვირთებისთვის საქართველოს დერეფანი გამოყენებული იქნება მხოლოდ ტრანზიტისთვის, ამის გათვალისწინებით კაირო ლოგისტიკის ხელმძღვანელი არ ფიქრობს, რომ ამას საქართველოს ეკონომიკაზე მნიშვნელოვანი გავლენა ექნება. თუმცა მოხდება პირიქით, თუ საქართველო ტვირთებს მიიღებს ადგილზე გადაამუშავებს და ამ გზით მოხდება ის ევროპაში. დღესდღეობით ეს ჩვენი მარშრუტი გახდა უალტერნატივო. ზოგადად ალბათ ამას ამჟამად აქ უფრო გეოპოლიტიკური ფუძე, რომ საქართველო აღმოჩნდა სოფლიო რუკაზე როგორც ლოგისტიკის ერთ-ერთი ღერძი და ევრაზიის კონტინენტზე უალტერნატივო გზა. თუმცა როგორც ეკონომიკურ ფაქტორად რო ვახსოვენ, ვინაიდან ეს იქნება მხოლოდ ტრანზიტული, დიდი ეფექტი, ესე ვთქვათ, ყოველდღიურ ბიზნეს საქმიანობაზე ვერ ექნება, მაგრამ რა თქმა უნდა, რაღაც გავლენას იქონიებს. ჩემი აზრით, უფრო გავლენა იქნება, თუ ჩვენ მივიღებთ ტვირთებს ჩინეთიდან ან ევროპიდან და დავიწყოთ მათ გადამუშავებას და გადამისამართებებს, რასაც დღეს აქტიურად უკვე ახორციელებთ. როგორც შუა აზიიდან, ასევე შუა აზიაზე. უკეთესი იქნებოდა, რომ მოხდა იყო ესეთი რაღაც, რომ ამ მიწოდების ჯაჭვში საქართველო ყოფილიყო ერთგვარი გოლი, სადაც მოხდებოდა ფასნამატი, ასე ვთქვათ, add value, ანუ დამატებულიყო ფასი ამ პროდუქტს და ისე მიწოდებულიყო საბოლოო დანიშნულებამდე, თქო ეს იდეალური იქნებოდა. ამის საშუალება ჩვენ ეს ასე ვთქვათ, ახალი მდგომარეობა გვაძლევს. თავარია რომ ეს ტვირთნაკადი გადმომისამართეს ჩვენ დერეფანზე და შემდეგ რა თქმა უნდა სამუშაო იქნება იმ მიმართულებითაც, რომ ეს წარმოება, ასე ვთქვათ, რაღაც შუალედური წარმოება გაქორწილდეს საქართველოში და რათა საბოლოო პროდუქტი უკვე საქართველოს მიწოდოს საბოლოო მოხმარებას. ესე იქნება რა თქმა უნდა იდეალური და საქართველო მიიღებს საკმაოდ დიდ, ასე ვთქვათ, შემოსავლებსაც და საინტერესო იქნება ფინანსურადაც. დარგის წარმომადგენლების შეფასებით, რკინიგზა როგორც საზღვაო გადაზიდვების ალტერნატივა შედარებით ახალგაზრდა ალტერნატივა და მის დამუშავებას ბევრი წელი დასჭირდება, რადგან გრძელვადიანი ხედვით ის საზღვაო გადაზიდვებს კონკურენციას ვერ გაუწევს. ამ კონტექსტში კოსკოს გაყიდვების მენეჯერი საქართველოში ღრმაწყლოვანი პორტისა და მაღალი გამტარუნარიანობის სარკინიგზო ინფრასტრუქტურის არსებობის მნიშვნელობაზე საუბრობს. როდესაც გვექნება ღრმაწყლოვანი პორტი, ნიშნავს, რომ ჩვენ ივიღებთ და გავუშვებთ უფრო მეტ ტვირთს. ამასთან ჩვენ დაგჭირდება აუცილებლად უკვე რკინიგზა შესაბამისი გამტარიანობისთვის. როდესაც გვექნება რკინიგზა და ღრმაწყლოვანი პორტი, ეს ავტომატურად უკვე კონკურენტუნარიანი დერეფანი ხარ. დღეს შენ თავაზობ კლიენტებს ცენტრალურ აზიაში, რომ შენ აშენებ ღრმაწყლოვან პორტს, შენ გექნება გამტარიანი რკინიგზა და გთხოვ, ნუ ვცდილობ მაგათთან გააკეთო საქმიანობა. მაგრამ ამას შენ უკვე ძალიან ბევრი წლები ეუბნები და ვერც ვერ აკეთებ. ვარ მიმოწერებში, სადაც ის მთელი, თქვა, ხელთაშუა შავის ზღვის გაყიდვების მენეჯერები და რაღაც საერთო საუბარი გვაქვს ხოლმე. საქართველო არადოს მან და არ არის, იმიტომ რომ შენ არა გაქვს საზღვაო ხაზის სერვისები, შენ აქ მუშაობ common feeder-ებით. რამდენად გაუძლებს საქართველოს სარკინიგზო ინფრასტრუქტურა გაზრდილ ტვირთნაკადს, მეტწილად იქნება დამოკიდებული, რამდენად დროულად დასრულდება რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი, რომლის შედეგად წელიწადში 27 მილიონი ტონა ტვირთის გატარების ნაცვლად საქართველოს რკინიგზას შესაძლებლობა მიეცემა 50 მილიონი ტონა ტვირთი გაატაროს. გეგმის მიხედვით მოდერნიზაციის პროექტის ყველა ძირითადი სამუშაო მიმდინარე წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს.